ციფოსა მეგობრებო. ჩვენ ვართ ტუნაძების საჯარო სკოლის ეკოკლუბის ბავშვები. ეხლა ჩვენ ვმყოფებით სასკოლო ბიბლიოთეკაში, სადაც არის ლიტერატურული წიგნების ჩამონათვალი, რომლებიც დაგვეხმარება იმაში, რომ შეგვიყვარდეს წიგნის კითხვა. ეხლა ჩვენ გაგაცნობთ იმ წიგნების ჩამონათვალს, რომლებიც არის ჩვენს ბიბლიოთეკაში. პირველი თარო არის დათმობილი ქართველი მწერლებისთვის, მაგალითად ნიკოლ ორთქიფანიძე, ლადო ასათიანი და ასე შემდეგ. მეორე თარო არის კლასიკოსებისთვის დათმობილი და ასევე 50 წიგნი, რომელიც აუცილებლად უნდა წაიკითხოთ. ეს არის მართლაც ძალიან კარგი წიგნები. შემდეგი თარო არის თანამედროვე მწერლებისთვის დათმობილი და ერთ-ერთი წიგნი, ჩემი საყვარელი წიგნი, ეს არის კეთი მაკფეილის ორეული, რომელიც არის მოჩვენებებზე და გოგონაზე, რომელიც თავის ორეულს დასდევს. მცირე მონაკვეთი წავიკითხავ, რომელიც ყველაზე მეტად მომეწონა. ლეგენდები და ამბები უცნაურ შეხვედრებზე, მკვდარი ჯარისკაცები, რომლებიც უკანასკნელად ბრუნდებოდნენ საყვარელი ქალის სანახავად. მჯდომარე ნამდვილი მყარი ფორმის ჯარისკაცები ბუხრისწის კამზეს ხდებოდნენ და იმავდროულად სადღაც შორს ფრონტზე კვდებოდნენ. ქალის უცნაური ისტორია, რომელიც ლოგინში იწვა, თვალი ჰქონდა გახელი და ქმარს ხედავდა. აი ასეთი შემზარავი და უცნაური ამბებია ამ წიგნში და გირჩევთ ყველა მწაიკითხოთ ეს წიგნი, ნამდვილად ძალიან კარგი წიგნია.